Germania rusul gaze დამოკიდებულების შესამცირებლად კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამს. Ამასთან დაკავშირებით გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა განაცხადა. Ის ამბობს, რომ თხევადი ბუნებრივი აირის ორ ტერმინალს უმოკლეს დროში ააშენებენ. Ასევე შეიქმნება მარაგები რუსეთზე დამოკიდებულების შესამცირებლად. Ტერმინალების აშენება კონკრეტულ ქალაქებში უკვე დაანონსებულია. Მოლოდინის რეჟიმში არის როგორც გერმანია, ასევე როგორც ვისაუბრეთ ბირჟები ცელოდებიან ამ ყველაფერს. Ელგუჯა ხოკრეშვილი Georgian Institute of Politics-ის არა რეზიდენტი მკვლევარი გვერდება საქმეთლას ეთერში. Მოგესალმებით, მადლობა ჩართვისათვის. Პირველ რიგში რაც მინდა კითხოთ, გერმანიაში და გერმანიის ხელისუფლების განცხადებების ცვლილება, მისი შინაარსი და მოტივები რა ხდება, რა შეიცვალა ევროპის ამ ქვეყანაში რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ უკვე. Მოგესალმებით, გესმით ხო ჩემი ხმა? Კი, რა თქმა უნდა. Მოგესალმებით. Მოგესალმებით. Ნამდვილად კვირას ანუ ფედერალური კანცლერის წარდგა გერმანიის პარლამენტის წინაშე და ეს იყო ეპოქალური დაანონსდა ეპოქალური ცვლილება, რომელიც შეეხება გერმანიის თავდაცვას და უსაფრთხოების კურს, რომელიც ასევე აისახება, რა თქმა უნდა, ექნება გავლენა საგარეო პოლიტიკაზე, ექნება გავლენა ეკონომიკურ პოლიტიკაზე, ექნება გავლენა, როგორც თქვენ თქვით, ენერგეტიკულ პოლიტიკაზე. Შეიქმნება დაახლოებით 100 მილიარდიანი ფონდი, საიდანაც მოხდება გერმანიის ჯარების მოდერნიზირება. Ეს ჩაიწერება ასევე კონსტიტუციაში, რომ აქ არის ნაგულისხმები ის, რომ თქვა ბიუჯეტის კანონით არ მოხდეს ყოველწლიურად გაწერა ამ პროექტების, არამედ ეს იქნება დიდხნიანი პროექტები და ამიტომ საჭირო არის კონსტიტუციაში ამის დაფიქსირება. Როგორც თქვენ თქვით, ასევე დღეს დაახლოებით 59% არის გერმანიის ენერგეტიკულ მიქსში გაზის წილში რუსეთზე დამოკიდებულება. დაანონსდა ორი თხევადი აირის გადამუშავებელი ტერმინალი, ასევე გაზის საცავების შექმნა და მაქსიმალურად ენერგეტიკული პოლიტიკა იქნება მიმართული, რომ შემცირდეს თქვათ რუსეთზე დამოკიდებულება. Ასევე დაანონსდა, რომ გერმანია მონაწილეობას მიიღებს აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს ქოლგის ქვეშ მისიებში. Და თუ ამ ყველაფერს ერთად შევაჯამებთ, ნახავთ, რომ ეს ფაქტიურად 1990 წლის შემდეგ გერმანიის, როდესაც მოხდა გერმანიის გაერთიანება, ესეთი 180 გრადუსიანი საგარეო პოლიტიკის, თავდაცვის პოლიტიკის და უსაფრთხოების პოლიტიკის ცვლილება არ ყოფილა. Და ასევე თუ გავითვალისწინებთ, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ გერმანიაში უარს აცხადებდა ლეტალური იარაღის მიწოდებას უკრაინას. კი, ის რომ ცვლილება არის, ეს ჩანს და ცალსახა, მაგრამ რა გავლენას მოახდენს ეს თავად ამ ქვეყნის ეკონომიკაზე, ენერგეტიკულ პოლიტიკაზე, როგორც თქვენ ახსენეთ? Ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვიდრე თქვენ შემოგვერთებოდეთ, ჩვენ საუბრობდით გადაცემის დასაწყისში, რომ შესაძლოა გერმანიას ახლა აქვს იგივე მარაგები, თუნდაც გასთან დაკავშირებით, მაგრამ მომავალი ზამთრისთვის ძალიან გაჭირდება იმ გეგმის შესრულება, რომელიც ბატონმა ოლაფ შოლცმა დაანონსა, რომ უკვე მოყვანილი იყოს სრულყოფილებაში და გარკვეული დამოკიდებულებები კვლავ არის რუსულ ბაზარზე. Აი, რა რისკები ჩნდება და ეს სიახლეები რა სწულის ბაზრისთვის? Მესმის თქვენი კითხვა. თებერვლის თვეში ჩატარდა მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენცია და იცით, რომ მონაწილეობას იღებდა ასევე უკრაინის პრეზიდენტი და იქ შედგა ზოგადად შედგა საუბარი, რამდენად შეეძლოთ ევროკავშირს იმ სცენარში, რომ რუსეთი შეწყვეტდა გაზის მიწოდებას, რომ მოეძია ალტერნატიული წყაროები. Ამიტომ გერმანიაში ეს სცენარი განხილული იქნა და ამით მოძიებული არის თხევადი აირის
მიწოდების წყაროები, მათ შორის დაიდო ხელშეკრულება, დიდხნიანი ხელშეკრულებები იაპონიასთან და სამხრეთ კორეასთან და ნუ ყველაზე მთავარი რაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომ იმ შემთხვევაშიც რომ თლიანად შეწყვიტოს რუსეთმა გაზის მიწოდება გერმანიისთვის და არა მხოლოდ გერმანიისთვის, აქ ასევე ლაპარაკი არის მთლიანად ევროპისთვის, უმოკლეს ვადაში მოხდეს ალტერნატივების მოძიება. უბრალოდ მოძიებულია და ეს ხელშეკრულებები დადებული არის. ეხლა ეს რაც შეეხება ამ ზამთარს, შემდეგი ზამთრისთვის, ამ წლის დამდეგი ზამთრისთვის არის საკმარისი დრო, რომ ასევე ხო, ამერიკის განაც იყო რომ თავად მიაწვის თხევად ბუნებრივ აირს და იქნება ერთ-ერთი ზონა, მაგრამ აი იცით რა არის აქ კითხვა, რომ რა გახდა გარდამტეხი? ანუ ჩვენ ახეთ 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ რუსეთის მხრიდან 2014 წელს უკვე ანექსიის დაწყება უკრაინის ტერიტორიაზე, ის რომ მიუახლოვდა ევროპულ ქვეყნებს რუსული სამხედრო ტექნიკა, ეს იყო ამ ცვლილების მიზეზი, თუ მათ შორის ის რომ იგივე კანცლერი შეიცვალა გერმანიაში ისტორიაში, სადაც ერთი კანცლერი არიღებს გადაწყვეტილებას რეალურად და ძალიან მნიშვნელოვანი ერთად, აი რა არის გარდამტეხი პროცესის? გერმანიას სამი პოლიტიკური პარტიის კოალიცია მართავს და მაგალითისთვის გასულ წელს არჩევნებამდე დღევანდელი კანცლერის განცხადება იყო, რომ გერმანიის საგარეო პოლიტიკა უნდა დაფუძნებულიყო ეგრეთ წოდებული ვილი ბრანდის აღმოსავლეთ პოლიტიკის დოქტრინას, რომელიც ითვალისწინებს რუსეთთან ვაჭრობით, დიალოგით ცვლების გამოწვევას, რაც თქვათ ბოლო წლებში კრიტიკის საგანი იყო. რამ გამოიწვია? პირველ რიგში გამოიწვია იმ ფაქტორად შეგვიძლია ვაღიაროთ, რომ ცივი ომის შემდგომი მსოფლიო წესრიგი დღეს მოშლილია და ვართ მოლოდინში ეს წონასწორობა რუსეთის მიერ ხორცებული სამხედრო აგრესიით როდის შედგება. დაახლოებით ერთი კვირის წინ, როდესაც რუსეთი თავისი სამხედროების მობილიზებით საფრთხეს უქმნიდა უკრაინას, გერმანიის მოსახლეობაში განწყობები იყო დაახლოებით 55% თვლიდა, რომ გერმანიას არ უნდა მიეღო მონაწილეობა აი ამ კონფლიქტში, აქტიური ჩართულობა არ უნდა ყოფილიყო და ამიტომაც წინააღმდეგი იყო, მიუხედავად მრავალ ჯერადი მოთხოვნისა უკრაინისა, რომ მიეწოდებინა ლეტალური იარაღი. მარტო მხოლოდ ლეტალური იარაღის მიწოდებაზე არ არის, გერმანია გერმანული წარმოების სამხედრო იარაღის მესამე ქვეყნის მიწოდებაზეც. დღეს ბევრად კომპლექსურია გერმანიის რეაგირება, იგივე Volkswagen ჯგუფის რეაგირება, რომ აღარ მიაწვის კამაზ ნაწილებს, Nord Stream თან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებულია, თუმცა მან იქამდეც იყო კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით. ანუ ბევრი რამ შეიცვალა, მათ შორის მოსახლეობის დაკვეთა შეიცვალა და იმიტომ შეიცვალა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მოსახლეობის დაკვეთა, რადგანაც მოსახლეობის აზრი ძირითადად განპირობებული იყო ეს ისტორიული პასუხისგებლობით და განსაკუთრებით ეს რატომღაც მოდი ესე ვთქვათ, რომ თლად არასახავდა იმ რეალობას, რომ მეორე მსოფლიო ომში და უფრო მეტი უკრაინელია რიცხობრივად დაღუპული და ასევე ესე ვთქვათ საკონცენტრაციო ბანაკები უკრაინის ტერიტორიაზეც იყო და ამიტომ ეს ისტორიული პასუხისგებლობა უფრო რუსეთთან ასოცირდებოდა და ნაკლებად ვთქვათ საზოგადოებაში უკრაინაზეც. მაგრამ შეიცვალა ვითარება გამომდინარე იქიდან, რომ ანუ ფართო მოსახლეობისთვის ცხადი გახდა, რომ საფრთხე ემუქრება ევროპაში მშვიდობას და უსაფრთხოებას, რომელიც ასევე შეეხება გერმანიას.
Am sit schadis paralelat. Aris tu ara sa ertot rame ganchil webi. Mosahle obisnat, așa cum tu rachon visa, practic, rogoșet suris biuget, germanis, tauroba. Economic ursap trebuie să-i dacă așa, tu rachon, inflație este magali done, dar sunt bulivarom. Am neconștient că anșiți când s-a cheltuit să câștigăm, trebuie să spunem probleme să armăt când Europa centralul banc să acus gamut zobi. Dar am ponze, am cuvela perma trei sact olba, ne-am duilat aha da carga im intensiv betrat să mai ne-am dai. Oda cinci am obiți cu usapt hobis națiile. Randenet chance rom gazdrele cu at inflații se pare urad covidis real obașe romel jerki de vara risbol de astrole, de asta șemteg, este o laperi, ucoega da disuc, ana plan zedem, tavari gamodis, usap tot obișnuit nețele. Porni aris, este tirom, am zamtar și dahlobit, noiembrie, decembrie și sașualo germanel ojax, romelic moih marscas. Dahlobit orasi procentit gaezarda gazis kadasahadi. Ano, tu gavitualistinept am surat. Miuhedevada amisa solidaroba ucrainis mimart gaezarda, da miuhedevada amisa gacnobire budeaks mosahleobas rom amant kidev sheileba uprometi sapasuris kadahta moitkhovos germaneli mosahleobiskan. Bolo axtsmis ganmavlobashi Evropashi bunebrivi aeri, საცავები არის, ყველაზე დაბალ დონეზე, ანუ მიუხედავად იმისა, რომ გასპრომთან დადებული იყო ხელშეკრულებები, ხელშეკრულება ითვალისწინებს ასევე ესეთ პუნქტს, გადაიხადე ან მიაწოდე პერიოდი და გასპრომი არჩევდა მიუხედავად იმისა, რომ გაზის ფასი იყო, რომ ნაკლები მიეწოდება გაეკეთებინა, რომ მერე გამოეყენებინა ეს როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი, რაც ფაქტიურად ცხადი გახდა, რომ წინა წლის აპრილიდან ემზადებოდა რუსეთი ომისთვის, შესაბამისად გასპრომიც ევროპას და მათ შორის გერმანიასაც ნაკლებ გასაცდოდა, რომ რაც შეიძლება დაბალ ნიშნულზე ყოფილიყო ბუნებრივად. არც ერთი გუბომეტრით მეც ვიდრე ეს კონტრაქტით მასზე ველოდებულებდა. Gatla იყო ეს, რომ ამით მოხდებოდა საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედება, რომ არ გადადგმულიყო ეს ნაბიჯები, მაგრამ ნუ ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანურობის წინაშე განხორციელებულ დანაშაულზეა საუბარი, ხო? ანუ დღეს, გუშინ დღეს უკვე დაიწყე საუბარი, რომ ანუ ჰაგის საერთაშორისო სისხლის სამართლის იურისდიქცია უკრაინის მთელ ტერიტორიაზე ვრცელდება. Ეს არ არის არც ავღანეთი, ეს არ არის არც სირია, იქ არის ნიუანსები. Დღევანდელი ტექნოლოგიების ერაში ყველაფერი დოკუმენტირდება და აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ თქვათ პუტინზე, აქ არის ლაპარაკი ყველა იმ ადამიანზე, რომელიც ამ ბრძანებაში ასრულებს, ხომ? ეს იქნება წარდგენილი უკვე ჰაგის სამხედრო ტრიბუნალზე. ამიტომ ეს ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს უკვე დაიწყეს წარადგინეს, ანუ რუსეთის წინააღმდეგ საქმის და შესაბამისი მასალების შეგროვება. Când am din are, მიუხედავად იმისა, რომ დღეს კიდევ სად გაჩერდება ეს წონასწორობა, ცნობილი არ არის, შეგვიძლია თქვათ, რომ ეს ცივი ომის შემდგომი მსოფლიო წესრიგი, რომელიც გულისხმობდა წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს, არის სრულად მოშლილი. ხო, ჩვენ ნახეთ, რომ ფინეთმა, რომელიც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ლეტალური იარაღი მიიღო, ანუ დაარღვეს შვეიცარიამ, თქვა ასევე, რომ ისინი არიან ნეიტრალიტეტში, მაგრამ არ არიან ბრმები. კი, მთელი ევროპა ამ ნაწილში ნამდვილად ერთიანია და საფუძვლად ეს პროცესი გრძელდება, განგრძობადია ომი და
albat că ideo măguitcevs am temaze saubris gagzeleba tkuentanac samtsxovt saetero dro argvazlebs upro vceli interviu sašvelobas madloba batono elgudja davitovep imets rom gvekneba shezrebloba kidev saubris elgudja khokrishvili georgia institute of politics is ar rezidentis mqlevari qo chventan ertat madloba mas chat